გესალმებით შემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. Ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს ტარო ოქროს ეფექტით, ოქროს ფერი. Აი ესეთი ნახეთ რა ლამაზია. Ასეთ თემაზე, თქვენს წარმატებაზე, თქვენს ბედნიერებაზე, რაც მოდის სამყაროდან. Რაც გეკუთვნით, თუ არ გეკუთვნით, აბა ვნახოთ, სად არის თქვენი კუთვნილი ბედნიერება. Სად არის? Წარსულშია, მომავალშია, თუ სად არის გაჩერებული? Მოდით ვნახოთ, აბა შევხედოთ. Ყველას გვინდა, რომ ბედნიერები ვიყოთ, ხო? Რაღაც ჩქარობს კარტი, ჩქარობს, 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 ჩქარობს. Დაჟით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. Აგრეთვე გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ საჯარო გაშლები, რომ არ გამოგჩეთ თქვენთვის აუცილებელი ინფორმაცია. Მართალია ეს გაშლები არის საჯარო, მაგრამ წერენ ჩემი არხის გამომწერები, რომ მათზე რეზონირდა ესა თუ ის ინფორმაცია. Ძალიან კარგი, მიხარია. Მოდით ვნახოთ, აბა. Თქვენი განწყობა, აი ეხლანდელი განწყობა თქვენი. Აბა ვნახოთ ერთი როგორ ხედავს ტარო, როგორ ხედავს თქვენს ეხლანდელ განწყობას. Თქვენ ეხლა ხართ მოლოდინის რეჟიმში. Ნახეთ, ელოდებით. Ელოდებით რაღაცას, ელოდებით ჩანაფიქრს, ელოდებით თქვენს სურვილის ასრულებას, ელოდებით ვიღაცას ან ელოდებით რაღაცას. Აი ნახეთ, ესე. Ელოდებით, მაგრამ ნახეთ რა ხდება ახლა. Მე ვხედავ აი ეს ინფორმაციას ვკითხულობ და ინფორმაციას გაწვდით. Ეს ადამიანი, რომელიც ელოდება. Კი ბატონო, ელოდება, კარგია, რომ ელოდება, მაგრამ მას საფუძველი. აი ამისი საფუძველი არ მომწონს, იცით? Რის საფუძველზე ელოდებით? Ნამდვილად თქვენია, თქვენ გეკუთვნით ეს თქვენი რაღაცა გეგმა, ჩანაფიქრი თუ რამე. Ნამდვილად თქვენ გეკუთვნით? Იქნებ თქვენი ოცნება, იქნებ თქვენი ახირება, იქნებ თქვენი აგვიატება. Იმიტომ რომ აქ არ არის აი ეს ბაზა, ის საფუძველი, ის ნიადაგი, რომლის საფუძველზედაც თქვენ უფლება გაქვთ, რომ დაუშვათ, დაელოდოთ იმ პიროვნებას, ან იმ რაღაცას, ან იმ სიტუაციის შემოსვას თქვენ ცხოვრებაში. თქვენ არ ხართ ჯერ მზად ამისთვის, თქვენ არ ხართ ჯერ აი იმ ბედნიერების მისაღებად. Დიახაც, ბედნიერების მიღებასაც უნდა თავისი დრო. Შეიძლება სამყარო თქვენ გიფრთხილდებათ, რომ აი ამ ბედნიერების მიღებისთვის თქვენ არ ხართ ჯერ მზად. Შეიძლება ეს ბედნიერება თქვენ ცუდად მიიღოთ, ან ცუდი ასე ვთქვათ, ცუდი მიმართულებით წაგიყვანოთ ამ ბედნიერებამ, ესეც ხო შეიძლება. Ანუ თქვენ რაღაც არ ხართ მზად, აი მენტალურად თქვენ არ ხართ მზად, რომ მიიღოთ აი ეს რაღაცა, სიკეთე. Სამყაროდან, იმიტომ რომ საფუძველი არ გაქვთ. Აი სიმყარე, სიმყარე არ არის. Მენტალური განვითარება თქვენ შემთხვევაში არ არის იმ დონეზე, რომ თქვენ მიიღოთ აი ეს რაღაცა სიკეთე სამყაროდან, აი ესე. Მოდით ვნახოთ ახლა. Კი ბატონო, გინდათ გასაგებია. Აბა ვნახოთ ერთი. Სად არის ეს თქვენი ბედნიერება? Ისევ და ისევ სურვილი ჩანს. Ტუზის კვერთხი. Ტუზის კვერთხი. Ესე მე ესე ვფიქრობ, რომ ეს არის უფრო სიყვარულთან დაკავშირებული, სიყვარულთან, რომანტიკულ ურთიერთობასთან დაკავშირებული თქვენი სურვილი. Მე ესე ვფიქრობ, იმიტომ რომ საერთოდ კვერთხები არის დაკავშირებული აი ესეთ სიყვარულთან, ურთიერთობასთან. Ვნახოთ აბა თქვენი ამ სურვილის ასრულება. Ესე ინტერესოა. Ნახეთ. Თქვენ ყველაფერს აკეთებთ, რომ აისრულოთ ეს სურვილი. Რაღაც ამოხვედით აქ, როგორც მაგი, პირველი არკანი ეს, როგორც ჯადოქარი. ეს არის პირველი არკანი. ამ ადამიანს გააჩნია რაღაცა მენტალური თუ რაღაცა სხვადასხვა ბერკეტები, რომ იმოქმედოს იმ კონკრეტულ სიტუაციაზე ან კონკრეტულ პიროვნებაზე და გამარჯვებული გამოდის. Ფაქტიურად თქვენ აღწევთ თქვენ შანაფიქრს. Აი აქ ესეთი სურათი ამოვიდა, სურათები, უფრო სურათ, აი ესეთი ნახე ნახატები. Სამი არკანი, თქვენი სურვილი, სურვილის მიღწევა და ეს თქვენ, გამარჯვებული, გამარჯვებული გამოდიხართ ამ სიტუაციაში.
ეხლა მე მაინტერესებს, რამდენად მზად ხართ თქვენ აი ამ სიტუაციაში შესვლისთვის. Რამდენად თქვენზე სასიკეთოდ იმოქმედებს. Კარგად გამიგეთ რა. Კარგად გამიგეთ. Მე მინდა რომ თქვენ ბედნიერი იყოთ და მინდა რომ დიდხანს იყოთ აი ამ სიკეთეში ბედნიერად და არ მინდა რომ ამ ბედნიერებამ გაგაფუჭოთ. Რამდენადაც ბედნიერება რომელიც უდროოდროს მოდის ადამიანთან შეიძლება ის ადამიანი გაფუჭდეს და აცდეს გზიდან. Აბა ნახოთ რამდენად დროულია, რამდენად თქვენია აი ახლა ეს ბედნიერება. Აბა ნახოთ შევეკითხოთ. Თქვენკენ მოაბიჯებს ეს ადამიანი, კი ბატონო, გამოსცა თქვენ ცხოვრებაში აი ეს პიროვნება. Თქვენ იმდენს აკეთებთ, რომ მოიზიდეთ ეს პიროვნება. Თქვენ ხომ მაგიხართ, როგორც მაგი, ისე გამოჩნდით თქვენ აქ. Ეს ჩვეულებრივი ადამიანი არ არის. Როგორც მაგი. Შეიძლება თქვენ იყენებთ რაღაცა საშუალებებს, არ ვიცი, მაგრამ ეს პიროვნება გამოჩნდა როგორც აი მოაბიჯებს თქვენკენ. ნახეთ, აი აქეთკენ არის მოტრიალებული და თქვენც აქ. Აბა ნახოთ ერთი თქვენი შეხვედრა. Როგორ ჩანს აქ თქვენი შეხვედრა. Ძალიან ისეთი კარგი, ვახ, დასაინტერესოა. Თქვენ ცხოვრებაში არის სამი მამაკაცი. Აი ახლა ფლირტის დონეზე ვიცახი, ფლირტის დონეზე. Სამი მამაკაცი, რომლებიც გიყურებენ, გათვალიერებენ, გაგვირდებიან. აქედან ერთ-ერთი არის ცოტა ისე ასაკში. Ვერ ვიტყვით რომ ეს რაღაც ისეთი პატარა ბიჭია, 25-28 წლის არ არის, ეს არის უფრო 40 გადაცილებული. მეორე ბიჭი, მეორე არის უფრო ახალგაზრდა, 25-28 წლის აი ესე. აი ეს პირველი რომელიც გითხარით, ეს შემდგარი პიროვნება ცოტა ასაკში მეტკი, ეს არის უფრო რაღაცა ხელმძღვანელი პიროვნება რა. ხელმძღვანელი ან დირექტორი ან რაღაც ესეთი, რომელსაც ყავს აი ესეთი თანამშრომლები, რომელზეც დირექტორობს ასე ვთქვათ. Ხო, ეს პიროვნება მართლა სერიოზულად არის თქვენთან მიმართებაში. Აი ეს პიროვნება გრძნობით არის. Აი ეს მეორე ბიჭი კი, ეს მეორე ბიჭი ეს არის უფრო ფლირტის ხასიათზე თქვენთან მიმართებაში და რაღაც საჩუქრით მოდის. Და აი ეს პირველი კი, ეს პირველი სერიოზული განზრახვით მოდის თქვენკენ. მისი ნაბიჯები, მისი მტკიცე განზრახვა. Მას მოსწონხართ. Მოდით ნახოთ ახლა სათითაოდ, განვიხილოთ. Შეიძლება ახლა თქვენ ამბობთ, რომ აქედან მარტო ერთი იცით. დანარჩენი ორი თქვენთვის ნაცნობი არ არის. აი ეს, რომელიც გითხარით ხელმძღვანელი პიროვნება, ეს შორიდან გაგვირდებათ. აი ეს ბიჭი კი, ეს ბიჭი მომავლიდან მოდის. Და ეს პირველი კი, ეს სადაც არის შემოდგავს ნაბიჯებს. Აბა ნახოთ ერთი შევხედოთ. პირველი. Ამ რაინდთან დაკავშირებით. Სუ რაინდი, რაინდი, რაინდი. Დედა რასასწაულია. Აი, მამაკაცების ცვენა მოკლედ თქვენ ცხოვრება, თქვენ ცხოვრებაში მამაკაცების ცვენა. გამაგებინეთ ოღონდაც ვინ ხართ. ნეტა შეიძლებაოდეს თქვენი დანახვა. Ეს არის საჯარო გაშლა. Თქვენ უყურებთ საჯარო გაშლას და უკვე თვლა არ არის მამაკაცების და თაყვანის მცემლების. ხალხო, 1, 2, 3, 4, 5. თაყვანის მცემლების თვლა არ არის. აქედან ერთ-ერთი არის რეალურად აი ახლა ვინც გავთ გვერდით. Ოღონდ მეუღლე არ არის. Თქვენი მეგობარი მამაკაც აი ეს. Აბა ნახოთ მისი გრძნობები, შევხედოთ. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. ესე იგი, თქვენ ხართ ძალიან მიმზიდველი, ძალიან სასურველი ქალბატონი საწინააღმდეგო სქესისთვის. აი, მეტი რა ვთქვა. ძალიან სასურველი. ღვთისგან დალოცვილი. Ქალური თვისებებით, ქალური დიპლომატიით, ქალური მიდგომით მამაკაცის მიმართ. Მე არ ვიცი ვინ ხართ თქვენ ამის თანა. დალოცილო, ქალბატონო. აი
Ai, ar vici, ra, e sasurveli, sasurveli. Rogorț meugle, rogorț aquareli, ar vici, ai rogorț megopari. Aseti șemculi, rogor hart. Magram nahet rahteva. Ola persaks meure mkhare, kho, medals aks ori mkhare. Meugleobaze, rato ikaveben tavs. Are საერთოდ ეხლანდელი მამაკაცები მეუღლეობაზე თავს იკავებენ, პასუხისმგებლობას გაურბიან, რაღაცნაირად აი არ ვიცი. იშვიათად რომ მამაკაცმა თამამად გადადგას ნაბიჯირო და გოგოს უთხრას რომ გამომყევი ცოლად. აი რაღაც, აი ამდენი თაყვანისმცემლები ყავს, აი ამდენი, ხო? Არც ერთი არ არის ისეთი, რომელიც გეტყვით რომ მოდი, ცოლად გამომყევი. Холот моцонების დონეზე, холот სიყვარულის დონეზე არიან ეს კაცები. Холо რაც შეეხება ურთიერთობაში სერიოზულად შემოსვლასთან დაკავშირებით, თავს იკავებენ. Რატომ ხდება ასე? Რა პრობლემაა? Მოდით ნახოთ, თქვენ ჩახართ აქ მარტო. Ფაქტიურად მარტო ხართ. Აბა ნახოთ, შევეკითხოთ. Ესე იგი, ტაროს გაშლა მარტომყოფ ქალზე. Მარტო ხელა კი არა, მარტომყოფ ქალზე, რომელსაც ყავს მეგობარი მამაკაცი, მაგრამ ნუ არ ითვლება ის, ის არ ითვლება ის, ახლა ის ხო მეუღლე არ არის. არ არის ის მეუღლე, ის არის დროებითი. Აბა ნახოთ, თქვენ შორის როგორი ურთიერთობა, თქვენსა და მას შორის. Თქვენ შორის როგორი ურთიერთობა? Დროებითი, რაც გითხარით. Ეს არის დროებითი ურთიერთობა. Აბა ნახოთ პერსპექტივა თქვენი დაოჯახების. თქვენი დაოჯახების პერსპექტივა. საერთოდ ზოგადად მომავლიდან თქვენი დაოჯახების პერსპექტივა ნახოთ. Თქვენი დაოჯახების პერსპექტივა. თქვენზე ძალიან ბევრი რამეა დამოკიდებული, ცით. თითქოს სამყარო გეძახით, რომ სამყარო გირჩევთ, რომ გაგახსენდეს, რომ აქ ვარ. Რომ აქ ვარ მე. Სამყარო გეუბნებათ, შენ რომ ხარ ესეთი ლამაზი, ესეთი შარმიანი, ესეთი მიმზიდველი, რომ გწყალობს ბედი საწინააღმდეგო სქესში, ეს ჩემი დამსახურებით არის. Მაგრამ შენ არ გახსენდები მე. გეუბნებათ სამყარო. Რატომ? არ გახსენდებათ მართლა? Წმენასთან შორს ხართ. Იქნებ ამიტომაც არის, რომ თქვენ არ გიმართლებთ. აი სერიოზული დამოკიდებულება მამაკაც თქვენთან არ აქვს. ესე ზერელით, ამიტომაც არის, რომ თქვენ ელოდებით, ელოდებით და ელოდებით. რომ აი ესეთი სერიოზული ვარიანტი არ გამოჩნდა და არა თქვენ ცხოვრებაში. აი ეს. აი თქვენი მდგომარეობა. Ai არის ეს დაბნეულობა არამყარი არ ხართ ერთგული ძალიან კარგი იქნებოდა აი ახლა პირადად აი მე და თქვენ რომ ყოფილიყავით პერსონალურად გაშლა რა აი პირადად მე შეგეკითხებოდით ახლა საჯარო გაშლის დროს რამდენი შეკითხვა დაგისვათ რაღაცა შეკითხვები გამიჩნდა კონკრეტული პიროვნების მიმართ მაგრამ ეხლა ვერ დავსვა ამ შეკითხვებს, იმიტომ რომ ეს არის საჯარო გაშლა. Ერთი მაინტერესებს მე თქვენი უნარი სიყვარულის, ერთგულების უნარი. აბა ნახოთ, რამდენად ერთგული ხართ ბუნებით, აბა შევეკითხოთ, რამდენად ერთგული ხართ ბუნებით, აბა რამდენად ერთგული ხართ ხასიათით ბუნებით. Იცით რა არის? Ეხლა უკვე ამას ყველაფერს მნიშვნელობას ანიჭებთ. Ეხლა თქვენ სასახში, როცა ადამიანი უფრო სერიოზულად უდგება ამ საკითხს. Და ნახოთ, აბა რაღაცა გზას ეძებთ, რაღაცა გამოსავალს ეძებთ, რომ აი ჩემო კარგო. Რა კარგია, რომ ეს კარტი ამოვიდა, ამოვისუნთქე. თქვენ გელოდებათ დიდი ბედნიერება. Იმიტომ რომ 10-იანის თასები ამოვიდა და ოჯახება აი ესე
და გამარჯვების ტოლფასი. გამარჯვების ტოლფასი. Რაღაცა დიდი ბედნიერება, ნახეთ. Აი. Დიდი ბედნიერება. Დაბა კიდევ ამოვიღოთ. Jane Austen-საც შევეკითხები რაღაცას. Ხო, ნუ ხართ მერყევი. Nu hart merkevi arunda bevri pikri, da ujahebas arunda, da arts bevri aconda-acon varunda. Da, icit raris, ძალიან წუნია ხართ, საგმარისია პატარა რაღაც არ მოგეწონოთ და იმ წუთში შეიძლება მიატოვოთ პარტნიორი. Ასეთი რამე არ ვარგა. Იდეალური არც თქვენ არ ხართ, არც მე არ ვარ და არავინ არ ვარ იდეალური. Ასე რომ შემოკარგო, იფიქრეთ თქვენს მომავალზე და ძალიან ბევრი ფიქრიც არ გინდათ. Ნახოთ ახლა, რამდენად აი ბედის მოდგომა კარზე. Აბა ნახოთ ბედი. Როდის მოგადგებათ ბედი კარზე? Აბა შევეკითხოთ მიმდინარე წელი, როგორი ჩანს თქვენთან მიმართებაში. Მიმდინარე წელი თქვენთან მიმართებაში. Მიმდინარე წელი აი ასეთნაირად ჩანს, ნახეთ. Sivce, unda gansuptavdes, sivce, ragat sota iseti emociebia, pikrianoba, da, ciskris varsklavi, chan ciskris varsklavi, saris, ragat survilis mihceva, survilis portuna, ai bedzev saubrupt, da, movida bedic, portuna, ratkmaunda, tkveni da ojaheba, chans, od arcise patara, periodši, nahotaba. Parvele angeluzeb. Ibatono, ragat suna gamuas orot. Ais gza, ragzitat smiti hatabam nahot. Rogor hedavs am gzas, ragzitat smiti hatabam. Rogor hedavs am gzas, dar rogor hedavs am gzas. Es gza. Შეიძლება თქვენ იყოთ ბედნიერი, რომ ამდენი თაყვანისმცემელი გაქვთ, მაგრამ გულის სიღრმეში ხართ მოწყენილი, იმიტომ რომ ხედავთ, რომ ეს არის არაფერი, ეს არის ამაოება, ეს არის სიცრუე და ტყუილი, ეს არის სპექტაკლი, მეტი არაფერი, მოდიან და მიდიან, მეტი არაფერი, მაგრამ თქვენთან არავინ არ რჩება. Აი რასაც ქვია ოჯახისთვის, როგორც ოჯახის შექმნისთვის. Აბა ნახოთ, შევეკითხოთ ერთი პერსპექტივა, რომ თქვენს გვერდით იქნება თქვენი შესაფერისი კარგი პიროვნება. Situația რომელიც გეწინააღმდეგებათ. Შეცვალეთ კურსი, აუცილებლად შეცვალეთ კურსი. Აბა ვნახოთ, რაღაცა უნდა შეიცვალოს, რაღაცა უნდა შეიცვალოს, იმიტომ რომ რაღაცა მოჯადოებულ წრეზე დადიხართ. Ერთი და იგივე, ერთი და იგივე, ერთი და იგივე. Ერთი და იგივე. Აბა ვნახოთ, კურსის შეცვლა. Bedis khazi ki batono, bedis khaz veramin vertsulis, magram variantis shetsla chven shegvitlia. Shetsvalet variantebi, shetsvalet variantis shetsla, ras mogitant variantis shetsla. Variantis shetsla mogitant bedis gakhsnas. Shegvitliat ai nakhet, variantis shetsla mogitant bedis gakhsnas da chans kidevats ai eseti akhali natsnoboba da amastan dakavshirebit. Ახალი ნაცნობობა და თქვენ. თქვენ ჩახართ, კვერთხების დედოფალი ჩანს აქ. Თქვენ ხართ ეს. Და აბა ნახოთ ის ახალი ნაცნობი, ახალი შემოსული, ვიღაც ახალი პიროვნება, რომელიც მომავლიდან შემოდის მას მერე, როცა თქვენ შეცვლით აი რაღაცა თქვენს კურს. Რაღაცა შეიძლება ან საცხოვრებელი შეიცვალეთ, ან წამოდით აი იმ ოჯახიდან, ან იმ ბინიდან, სადაც ცხოვრობთ. რაღაცა ხდება, არ ვიცი, რაღაცა ერთი და იგივეა სულ ყველაფერი გესმით, ერთი და იგივე. Გზა, თქვენი მდგომარეობა ჩანს, თქვენი მენტალური მდგომარეობა, ასე ვთქვათ, გასხივოსნება, იმიტომ რომ დადგება დრო თქვენ ცხოვრებაში, როცა დაუფიქრდებით აი ამ თქვენს წარსულ ცხოვრებას, რომ ამან არაფერი არ მოგიტანათ და რომ უნდა შეცვალოთ, რადიკალურად უნდა შეცვალოთ თქვენი ნაბიჯები. Აი ნახეთ, მენტალურად განვითარებული ადამიანი ეს ხართ თქვენ. Mentalurat განვითარებული, ვინც ეძებს ის პოულობს კიდევაც. Აბა ვნახოთ, რას იპოვით თქვენ. Რას იპოვით? Ამაზე ფიქრი ჩანს, თქვენი ღრმა რაღაცა სევდა. Სევდა და ფიქრი, სევდა და ფიქრი. Და ამოდის ისევ ეს.
ისევ ამოვიდა, წეღანაც ამოვიდა ეს რაღაცა მოვლენები მოხდება, რაღაცები უნდა გადალახო, აქ თითქოს ახალგაზრდა ბიჭი ჩანს, ნუ თითქოს ბავშვი ყავთ, ნუ რაღაცა ისეთი სიტუაციები, რაც გიშლით ხელს დაოჯახებაში, მაგრამ საბოლოოდ მაიც ჩანს, აი ეს ჩანს შემოკარგო ეს, აი დაოჯახება ნახეთ. დაოჯახება, ეს არის ათიანის თასები, თქვენი ბედნიერება, ეს არის უმაღლესი ბედნიერების და წარმატების არგანი დაბალ არგანებში. ათიანის თასებია. ხო, აი მოდით, აი ასე დავასრულოთ ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა, იმიტომ რომ ძალიან კიდე ბევრს ითხოვს კარტი ეს ინფორმაცია კონკრეტულად თქვენსაც, თქვენი, აი არ ვიცი, მე ახლა ვერ ხედავთ თქვენ, მაგრამ ვიღაცის ინფორმაცია დაიჭირა ტარომ და მე წავიკითხე და გადმოგეცით თქვენ ეს ინფორმაცია. ვიღაცაზე რეზონირდებოდა ეხლა ეს ინფორმაცია, ვიღაცას მიესადაგებოდა ვიღაცის ცხოვრებას ეს ინფორმაცია. მე ხომ არ ვამბობ, რომ ყველაზე ვისაუბრე, ხო? ეს თქვენ თვითონ მიხვდებით ეხლა, ვიზედაც ვისაუბრე. ვისთვისაც იყო ეს ნაცნობი, ეს ისტორია. ეს იყო საჯარო გაშლა, შემოკარგებო უფრო ზუსტ ინფორმაციის მიღება თქვენ შეგეძლებათ პერსონალურად აროს კარტის გაშლის შემთხვევაში. როცა დამირეკავთ 5-9-9-5-7-7-3-4-3, ვიმეორებ 5-9-9-5-7-7-3-4-3. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში და გავშალოთ თქვენთვის ტარო თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. უშუალოდ თქვენ შეკითხვებზე მიიღებთ პასუხებს და აი ამ პასუხებით, ამ ინფორმაციით თქვენ უკვე გეცოდინებათ, როგორ, რანაირად მოიქცეთ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. აქვე მინდა დიდი მადლობა მოგახსენოთ ყველას თქვენ, ვინც მომილოცეთ დღეს გიორგობა, მეც გილოცავთ. ბრავალს დაესწარით, გამარჯვებულები, წარმატებულები, ბედნიერები ყოფილიყავით. და დიდი მადლობა თქვენ ყველას, ვინც ესე მლოცავს კომენტარებში და ვინც მისურვებთ წარმატებას, თქვენც ასევე გისურვებთ წარმატებას და ყველაფერს კარგს, ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.